ის მაჟორიტარების კანდიდატი გახლა ჩვენს თომარი ბატონი რეზო შავიშვილი და არ ვიცი ახლა რამდენიც არ უნდა ვიცინოთ ჩემო რეზო სასაცილო ის მოგვივიდა რომ დავჯექით დავთვალეთ და სია გვაქვს ყველა მაჟორიტარისა თბილისში და იმაში რო არის რა ქვია ჭვიჭინაში მარინა გიორგის ასური ფერაძე ისე მოგვივიდა გვინდოდა რომ მეორე კანდიდატის მოგვიყვანოთ იქ ეცერო ნინო გოგუაზე და ურეკეთ ნინო გოგუაძეს მოვიწვიეთ აგე შეშედეგ ჩემურეზო იქნება ნინო გოგუაძე და თურმე ქართულ ოცნება სკოლია იქ ნინო გოგუაძე ა თავისუფალ დემოკრატებსაც შექცა ასე აგე ნინო გოგუაძე მართა კურიოზია თავისუფალი დემოკრატებისა ოცეთვეშიც დაქონდა რომ ასე თქვა ერთი უბნის ორი კანდიდატი მოგვეწვია და მოგვივიდა ის რაც იმ საინტერესო ფილმში არის და ბოდიც გიხდით ამისას მაგრამ დაბერწუნდით ძალიან საინტერესო მოსაუბრეა კალბატონ ნინო გოგუაძე თავისუფალი დემოკრატებიდან და მეორე ბლოკში კი გვეყოლება რეზო მართა მოხარული ვარო ჩემს თუბარი ხარ აგოცმელად გეუნები კომუნიკაციის პრობლემა ჩვენ ხშირად გვაქვს აი ტელეფონი მუდმივად დაკავებულია შენი და გამიხარდა რომ მოხდა ისე რომ ა დაუკავშირეთ ერთმანეთს და მართა მაინტერესებს შენი აზრი ამ არჩევნებზე, აი ამ სიტუაციაზე, ფაქტიურად ხვალ ბოლო დღე არის და ოფიციალური სტარტი საარჩევნო მარათონს ხვალიდან ეწყება. როგორ შეხვდით, როგორ ემზადებით და რა გამოწვევები გაქვთ აი ადგილზე იქა და მაინტერესებს თავად აი მეხუთე უბანში საბურთალოსი რა განწყობებია. მადლობა რომ გესწორე და გისმენთ. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ, მოგესალმებით. მოხარული ვარ რომ თქვენი სტუმარი ვარ დღეს. არჩევნებია რა თქმა უნდა. ქვეყანაში საკმაოდ სუმბურული, ფრაგმენტული. იქი რაღაც ეგეთია. ხო, მაგრამ მე ვფიქრობ ეს დროებითი მოვლენა, გამოიკვეთებიან ლიდერები ოლქებშიც, გამოიკვეთებიან ლიდერები პარტიებს შორისაც და მეტნაკლებად დალაგდება სპექტრი, თუმცა არ უწერია დალაგება, რა თქმა უნდა, საარჩევნო ბატალიებს, წუხარ, მაგრამ ვარაუდობ, რომ იქნება ლანძღვაგინებაც. ფორუმი ამ მიმართულებით არ მიდის, ფორუმს აქვს თავისი პროგრამა, ძალიან ინტენსიურ რეჟიმში ჩვენ ტროცოტა გვქონდა გესმის დავით. ხო, 3 აპრილს დავტოვეთ კოალიცია, ვემზადებოდით არჩევნებისთვის, გავაკეთეთ პროგრამა, წარუდგინეთ, გავაკეთეთ პრეზენტაცია, საუკეთესო პროგრამა გვაქვს, რა თქმა უნდა, პრაქტიკულად ყველა სფეროს მოიცავს ცხოვრებისა. და შენ სწორად თქვი, იწება არჩევნები, ბოლოთვია არჩევნები. ვიღაც ასე ეგონა, რომ 5-თვიანი ვადა თუ იქნებოდა არჩევნების, უკეთესად მოემზადებოდა. ამერიკას ვაძავ. ხო, მაგრამ ამერიკაში 50 შტატია და ძირითადად საპრეზიდენტო არჩევნებზე ვლაპარაკობთ ხოლმე ამაზე. არ იყავით, ზათ ქართული პოლიტიკური სპექტრი თორე კარგი იყო, რომ გამოცხადა და ესე იგი. კი, მაგრამ დავით, შენ გესმის, რომ საქართველოს არჩევნები 5 თვის განმავლობაში ძალიან მომაბეზრებელია. ადრევე სტარტი მოუვიდა ზოგიერთს და ვეჭობ სულ თქვა მიყვეს ბოლომდე სპორტული ფორმაში უნდა შეხვიდე შეჯიბრების დღეს, ანუ არჩევნების დღეს. პიკი უნდა გქონდეს. ბევრმა პარტიამ თავისი პიკი გაიარა და ძალიან ბევრი მოდის ახლა ქვემოთ, ეს არასწორად დაგეგმილი საარჩევნო კამპანიის შედეგია გამოუცდელობისა. ზოგიერთი ახლა იწყებს, შეიძლება დააგვიანდეს. ჩვენ ფიქრობთ, რომ გრაფიკში კარგად ვეტევით, ეს ფორმალობაა, რა თქმა უნდა. აფერ კავშირში არ არის იმ იდეებთან, რომელიც ჩვენ გვაქვს. ერთ სიტყვით გვაქვს არჩევნები, მათ შორის მეც მადლობა რომ მახსენეთ საქართველოს მეხუთე ოლქი, ну, დასაფელებული ვარ მაჟორიტარ კანდიდატად. ხო, ალ იქნება ოფიციალური წარდგენა, ფორმალური წარდგენა, თორე წარდგენა პარტიის მხრიდან უკვე გაკეთებულია. ნახოთ რა გველოდება წინ. ნახოთ რა გველოდება წინ. ძალიან დაძაბული ბრძოლა იქნება. აი ამ ფრაგმენტულობა, მრავალფეროვნება, ხო ხანდახან გაუგებრობას გამოიწვია იმან და ერთის ფრივეს კარგია, იმიტომ რომ დემოკრატიული სივრცე მეტად გაიხსნა, ვიდრე იყო 2012 წელს და მანამდე მითუმეტეს. მაგრამ სივრცის გახსნა იწვევს არამარტო იმას, რომ ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა საკუთარი აზრები თქვა, გაუგებარი წარმომავლობის და გაუგებარი პოლიტიკური მიზნების, ადამიანების ჩდებიან სპექტში, პოლიტიკურ სპექტში და პოლიტიკა გესმის დავით, რომ არ არის ერთი წლის და ორი წლის საქმე. პოლიტიკოსები ისე პოლიტიკა ისეთივე სპეციალობაა, როგორც ნებისმიერი სხვა, თორსა ადამიანი ამას იწყებს, ის ხანგრძლივი ცხოვრების ნაწილია და რა თქმა უნდა
თქმა უნდა პროფესიონალები სჭირდება. აი ამ ფრაგმენტულობასაც და ზოგიერთ გაუგებრობასაც ეს სიჭრელე უფრო სწორად და არა მრავალფეროვნება კარგია, მაგრამ სიჭრელე ამბობ და ეს სიჭრელეც იწვევს. ასეთია დემოკრატიის პრინციპები. ამერიკულ არჩევნებშიც გვინახავს ჩვენ გაუგებარი წარმომავლობის ადამიანებიც. ეს მათი არჩევანია, გას. და ჩვენი არჩევნებიც არაფრით არ განსხვავდება ამ თვალსაზრისით. ეს რეზომერა არის, ეხლა კარგად გამიგე, არავით არის არა მაქვს ინტერესი, უბრალოდ ეგეუნები. ერთი თვეთო დარჩა. ნუ, ძირითადში 4-5 ფიგურანტი იქნებით იქ თქვენს უბანში. წმობა ხალხისა, ხუთი პარტიისა. აი შტურმია ეს. მოასრებს ხალხი, გააცნობიეროს ვისი კანდიდატი ჯობია. დათო. ხო. შენ იცი რომ პოლიტიკაში პირველი დღე არ არის, ხო? რომ არ 30 წელს მეც იყვის ეს. მაჯორის ამ ოლქშიც არაერთხელ ყოფილია მაჯორიტარობის კანდიდატი. ამიტომ ადამიანებთან გაცნობის პრობლემა მე არ აქვს. შეიძლება პრობლემა იყოს აი დღევანდელი პროგრამის წარდგენის, ამას ჯერჯერობით ვახერხებ ტელევიზიით. და ოლქები დაპატარავდა, საბუთალო იყო ერთიანი, ახლა სამათარი გაყოფილი, ამიტომ შეხვედრების რაოდენობა შემცირდება, ასე რომ მე დაგეგმილი მაქვს ყველაფერი ეს, რამდენიმე დღეში დავიწყებ უკვე მოსახლეობასთან შეხვედრებს, გავაცნობ ჩემხედვებს, მოვისვენ მათ მოსაზრებებს, გავითვალისწინებ უნებრივი, ასე რომ მე არ ფიქრობ, რომ დროში პირადად მე რამენაირად შეზღუდული ვარ ამ თვალსაზრისით. ისე გაქვთ შეხვედრები რეზო ახლა? ჩვენებს დაწყებული აქვს პრაქტიკული, პირადად მე არა, იმიტომ რომ ახლა მე ერთ-ერთი ხელმძღვანელი ვარ. ამ პარტიის ხო, ამიტომ მე ხება არა მარტო საბურთალოს მეხუთე ოლქი, არამედ თბილისი მთლიანად და საქართველოში თუ კი რამე წარდგენა ხდება, მე ყველა მონაწილეა, ამიტომ ბუნებრივია აი ეს კონკრეტულად ჯერ ვერ მოვიცვალე, მაგრამ მე მართა გამიხარდება რეზო თუ კი აი შეხედრები გექნება, რომ აი თუ გამადამირეკავენ შენები სიამონებით მოვიდოდი მე დილისიამონებით მოხარული 50-მდე შეხვედრაზე და ისარი უკვე. მე ვაპირებ მას, მე ვეტყვი მოსახლეობას, ყველას ეცოდინება საათ, რომელსაც ვიქნები, მე გაუცილებლად მივალ, ერთი კაციც რომ მოვიდეს, სულ რო არავინ არ მოვიდეს, მაინც დავჯდები იმ ეზოში და დაველოდები იმ დროის განმავლობაში, რა დროც განსაზღვრული მაქვს შეხვედრისთვის და მე გადავინახე. ისე რა უბანია ეს, მე ხვდე უბანი ზუსტად როდის. ეს არის, ნუ, ვაჟა-ფშაველას გამზირი, ვაკე საბურთალოს გზიდან, ვაჟას დასაწყისამდე, შესაბამისად ყაზბეგის გამზირი, ქვემოთ მიცკევიჩი, საბურთალოს ქუჩა და ასე შემდეგ. ეს ზუსტად იქ ცხოვრობ. ხო. აი ეგება რომელიმე სკოლის შენობა საერთო დარბაზი არის. მოჩველი არ ხარ, მაგრამ მოჩველი. არა, არა, მაგრამ მოვალ, მაგრამ რა მეტად, აი ცე, რატო არა გვაქვს წესი და ტრადიცია, რომ აი აი თუნდა 10 პარტიის წარმომადგენლები შეხვდნენ ყველანი საერთო დარბაზში რომელიმე სკოლისა ამომრჩევლებს. არ იქნებოდა ორი. სკოლაში გადატანა არ ვარ და საერთოდ პოლიტიკური დებატები. არა, რაღაცა შენობის აღების უფლება ყველას აქვს. აი მაგრამ თუმცა ასეთი რამის მომხრები ვიქნები პირადად. მე ძალიან კარგად მახსოვს, არ დამავიწყდება 90 წლის არჩევნების დროს ესე იყო. ხო და ნორმალური იყო, ეს ის სხვადასხვა პარტიები თავიანთი კანდიდატების ესე თქვა და მეშვეობა თავიანთ პროგრამებს თავად არჩევნებში რა თქმა უნდა, მაგრამ სკოლაში არ უნისულა და არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში. აი ეგეუნები, ალბათ ესე ჯობია, რომ აი დაუშვათ 200 თუ 500 კაცი აი რაიონის ვისაც აინტერესებს, მათთან სულ ყველას და გამოვიდა ამ 500 კაცს უსმენდეს და უშვათ 5 პარტიის კანდიდატს. რაღაცა ფორმა აჯობებს. აი შენ ამ ამბავში ყველაზე საინტერესოს თავაზობ, მაგრამ ის რას თავაზობს ამ საკითხთან დაკავშირებით. კომუნიკაციის საინტერესო ფორმა არის. ხო, მე ვეჭვობ, რომ ეს მოხერხდეს, იმიტომ რომ პარტიები ძალიან დაპირისპირებულია ეს რაღაცა საერთო ორგანიზაციულმა ცენტრმა, მაგალითად საზოგადოებრივმა ცენტრმა უნდა აკეთოს, იმიტომ რომ დარბაზები გამოიყო. მე რო დავპატიჟო ვიღაცა ერთი მოვა, მეორე არ მოვა, ნაცვენი დარჩება და ასე შემდეგ. ესმის რო კონკურენტი. კი, მაგრამ სადისკუსიო გაგვექცია იცი პრობლემები ქვეყნისა. კარგი იქნება. ზოგიერთ მე არ ვარ უკმაყოფილო მართალი გითხრა, ბევრი ტელევიზია დებატებში სვამს. ოლქები გუშინ დაიწყო, თუ არ ვცდები. აი ჩვენც ვაპირებთ, მაგრამ ეფექტი ამას არ ექნება რა. აი გუშინ მე უყურე ჯანდაცვის პროგრამებში დებატები იყო საკმაოდ საინტერესო, მართლა საინტერესო იყო. თუ არ ვცდები იმედი იყო, თუ არ ვცდები, მე ასე უბრალოდ ეკრანს უყურებ და აღარ უყურებ არქი რომელია, იმიტომ რომ ინტერესებს როგორია დებატები. რა არის ეს ტელევიზიით, ი რაღაცა დოზით ინფორმაცია, როდესაც
ნატოში ხედავ ესე ვთქვა ის ვინც 4 წელი მოგაბეზრებს თავს, კარგია და ჯობია. მე იდეის დონეზე გთავაზობდა. კი, მე მიხვდი რა. თუ კი შეხვდები ამ მომწეველს, მე აუცილებლად მოვალ, მე ძალიან ბევრი გან და აი მე მგონი 58-59 წელი ეკა, აი შეხვედრილი ვარ სხვადასხვა პარტიები როგორ ხვდებიან. ა თავიანთ იმებს და გუჩა დადიან და მეც დავდივარ და უშენ. ჩემი ამორჩეველი, მაგრამ უნდა გადმოგიყვანო ხო ჩემ ხალხს. ხო, ჩემი ისა, შეფია, შენი ამორჩეველი. და მე სიტყვას მივიტან საქში, ამობდა. კი, არა, მოვალ თქვენთანაც მოვალ, კაცო, იქაც მოვაწყობ შეხვედრას. კი, არა, კარგი იქნება. კარგი იქნება, მაგრამ ვისაუბროთ. არა, მე მართლა მაინტერესებს, აი თავად აი ამ საბურთალოელები როგორ. აი კიდე ერთ საინტერესო დეტალი გითხრა რა. ავარის ის ბაღი რაღაცა უცნაური სახელია, ნარკომანების, პროსტიტუტების და საზღრობების. სად არის ეგა? ეს არის არამიანცის სავატყოფოს კერო არის ხარ, ხელმარცხრივ არის ბაღი. დიახ, ვიცი. ეგი მერია გააკეთებს განათებას, ვიღაცები მოდიან და შუქებს ამტრევენ და ნათულებს რა. განათება სულ ეწავენ და საღალოს ეკარ. ბნელი საქმეების სიმბოლოში. ხო, ბნელი საქმეების ბაღია და ამიტომ ქვია თურმე ავარის ბაღი. რაც არ უნდა გააკეთოთ, ანგრევე და აი საოცრება შენთან, ეგრე 71-72 რომელიც სკოლა არის, წითელი ბაღის წინ. კი, ვიცი. ბავშვები იქაც არიან, იქაც არიან და იქ ქვებს ისვრიან და ამ ბაღში წითელ ბაღს ნატურები სულ არის. ერთი არ ჩამტროულა. თუმცა მაგ ბაღს ჩემს ახალგაზრდობაში სწორედ ის სახელი ერქვა, რომელიც ძალიან ახლახანს. ვიცი ეგ ისტორია, ვიცი. მანო ტრადიცია არ გრძელდება იქ ადამიანები დილას ვარ ჯიშობენ. ვიცი, აი სხვადასხვა მე არ ვიცი რა, ძალიან ბევრი გან ვიყავი თბილისში. ყველგან სხვადასხვანაირი ხალხი ცხოვრობდა, სხვანაირად აღიქვამენ რეალობა. ჩვენ ფიქრობ, რომ თბილისის აი სიტყვა ფრაგმენტაცია იმდენჯერ მიხმარა ახლა კიდევ ვარ. ეს თავის დროზე. ო, რა, ბერიამ რო ააწყო, რომ ლათინური კვარტალი და რაღაცა იყოსო და თელი საბუთალო. ძალიან არ მომწონს. მეც არ მომწონს, მაგრამ რეალობა ხო არის ახლა. ყველა ზვირი სადღეს ბინები. ვერა, ვაკე საბუთალო. გუნებრივია ყოველთვის ეგრე იყო. ხო, აი ეს არის ფრაგმენტაცია. თუმცა თბილისი სოციალური ფენები კი არის 1,000,000-ნახევრიანი, მაგრამ პატარა ქალაქია, სულ სიგზაში 20 კილომეტრამდე იქნება სიგანეში. სიგანე 7-ია, 7-ია. ნუ 7 ერთ ადგილას არის, თორე სიგანეში ტრის ხეობა 2 კილომეტრი მაქსიმუმ. კეთახვები. არა, ფაქს გეუნები რა, რომ აი ზოგან სხვანაირი აღმარელობისა და უბრალესობაში ცოტა სხვანაირია და აი მე ეს მინდოდა, ეს შემეგძოდა, დავდივარ ყველგან. სიამონებით მოვალ შენთან. მითხარი, აი შენ რომ არ გიჭირს ამ მომჩევლებთან კონტაქტი და კომუნიკაცია, შენები რო დადიან ახლა სააგიტაციო, მე ალბათ კარდაკაზე შენ ახალი დაწყებული აქვს ჩვენებს. არა, ჯერ მე გუნდიც კი არ გამიკეთებია, ჯერ აქვს შტაბი არა, მოვასწრებ ყველა. თავი დამიჯერე მე რომ მოვასწრებ გამოცდილიკაცი ვარ არჩევნებში, ხო იცი შენ. ხო, მე აგერ გია ხეჩინაშვილი იყო წღეთში, ქონდა შეხვედრა, საკმაოდ კარგი შეხვედრა ჩაატარა, ახლა გია დიდი სპეციალისტი. წღეთში აქტიური აუდიტორია, ვიცი და. ხო, საკმაოდ კარგი, ვაკეს რაიონში შედის გია იქ. კარგი შეხვედრა, თვითონაც კმაყოფილი იყო. ერთი ტელევიზიაც მოვიდა. კაცინო და ბოდიში დათო საგანელიზე იყვი და კეს. ვაკეს ყველა უბანში მოიგო და წყლეთში წააქო. რატომ? ტოლვილებს დაპირდნენ სახლებს გაგიფორდნენ. ნუ ყველა ვისად აცებს. ხო, გასაგებია. ასე იყო კი, ახსოვს მეც. აშენელებები იყო. ხო და ნუ რა ვიცი, ჯერჯერობით ნორმალურად მიდის. აგრესია ჩვენს მიმართ ასეთი არ არის. ყურადღებით ისმენენ, თუმცა პრაქტიკა აკლია ჩვენს მაჟორიტარებს. მე გეთანხმები მაგაში. ეს აკლია, ხალხი სენით ლაპარაკი არის. ახალი მაჟორიტარები არიან, გესმის, ჯერ არ ყოფილან ამ საქმეში. გაიწაფებიან, სწრაფად ხდება შეჩვევა ადამიანებთან. ხო და საკმაოდ მომზადებული ხალხია ისინი, სალაპარაკოც ბევრი აქვს და იცი შენ დავით, რომ მე მაჟორიტარობის მომხრე არა ვარ საერთოდ, თუ ორპალატიანი იქნება. ვისაუბრეთ მე და შენ წინასა, რომ მეორე პალატა, მეორე კი არა, პირველი ქვია იმას სენატს რო ეძახიან, ეს რეგიონალური პრინციპით უნდა იყოს და რა თქმა უნდა მაჟორიტარი, იმიტომ რომ მას მოაქვს რეგიონის ხმა და მე აქვს რეგიონში გასაკეთებელი საქმე. მაგრამ იმას, რასაც პოლიტიკური პალატა ქვია, ხო, ის უნდა ისჩეოდეს პროპორციული სიით. ასე ვფიქრობ მე, ჩემი აზრია 90 წელს შეხოიცი რო ეს სისტემა როგორ მოხდა. ჩვენ შორის კომპრომისი კომუნისტურ პარტიასა და ეროვნულ მოძრაობას, ნახევარი მაჟორიტარი, ნახევარი პროპორციული და ეს დღემდე მოყვა არა მარტო ჩვენ,
აქიდან წაიღე პირველები ჩვენ აქიდან წაიღეს რუსეთში აღმოსავლეთ ევროპის ინიციატორი ავისი ბახსონ ინიციატორი ვიყავი პროპორციული სისტემის მაგრამ მე ზვიად გამსახურდია მონაწილეობდა მოლაპარაკებაში მეც მონაწილეობდი ხო და მახსოვს შუაზე გაიყო ახლა ნაწილი მათი წინადადებები გავიდა კომპრომისი მოხდა და დღემდე მოყვება ეს აი ეს კომპრომისია დარღვეული მაშინ ფაქტურად კონსტიტუცია იწერებოდა ხო აი ეს კომპრომისი დარღვეული აი მე ხა არ გეწყინავს რა აი გაბრაზებული ვარ ქართულ ოცნებაზე და საერთოდ პარლამენტზე შეთანხმება არის კონსტიტუცია ხო კონსტიტუცია თავზე დაგვახია მიშა კი 2020 თებერვალში მთელი ძალაუფლება თვითონ აიღო კონსტიტუციური გადატრიალება მოახდინა მაგ ბიჭმაკაც ეს და ეს უნდა მოგესმოთ რა როგორია არაფრით არ მოხდა შენ ხო გესმის და თუ თითქმის ყველა ვიყავით შეთანხმებული პროპორციულში და მაგალითი მომყავს არ არის ახლა მნიშვნელოვანი სწორი იყო ეს ისე შეთანხმებული მაგრამ რატომაც ასახდება ხელისუფლებაში როგორც კი მოდის პარტია ახლა გახსოვთ ამ ხელისუფლების პირობებში უკვე ნაციონალური მოძრაობა იყო თანახმობრივი პროპორციული ყოფილიყო და გაიხსენეთ რუიანის და ექვსიანის ამბები არა ხო ჩვენ ვიძახთ პროპორციულს ისენი მაჟორიტარულს და აი მოведით ისე როგორც მოведით. ეხლა სააკაშვილმა ძალიან გაართულა კონსტიტუციის ცვლილების მექანიზმი. 75%-ამდე გაიზარდა. ეს არის თუ აცნები 114. აა 114-ზე აიყვანა. ხო, ნუ პრაქტიკულად შეუძლებელია. შეუძლებელია კონსტიტუციის ცვლილება და სხვათა შორის მარტო საარჩევნო სისტემას არ ეხება. ეხლა სასამართლოში კატაკრუსტა გვაქვს. ეზო, რომ ცოტა ძალიან კარგი რითმა აქვს დაწერილი, კაი ბიჭი იყო, კარვის კალთა ჩახლართული, ჩავჭერ, ჩავა. ხო, შოთა რუსთაველზე მელაპარაკები. ხო. ჩაცალა გამოგეყენებინათ პირველი დღეები და იმზა ვიწოლოდი და არა, გამოვიდა. ისინი ძალიან მაგრად იდგნენ იმ რაოდენობით, რაც ჰქონდათ, ანუ 100%. არ გამო. ჯერეთი მე რა უნდა გამოეყენებინა მე ვიჯექი ეროვნული ფორუმის ოფისში. მეც და გახაჭარდა ეგეც. არა, მცდელობა იყო, რა თქმა უნდა, არ გამოვიდა არაფერი და თვა. აცემ არაქნეს. ხელის გადა ხა მიხეილ სააკაშვილი კიდევ ერთი წელი იყო. გახსოვთ რა ამბავში იყო იმ ერთი წლის განმავლობაში. ეს ხალხი მას ექვემდებარებოდა სრულად. აბსოლუტურად. ამიტომ არაფერს არ საკანონმდებლო მექანიზმები უბრალოდ არ არსებობდა. რაღაცას ცოტა ისე გააკეთებდი და სასამართლო მათი იყო დღემდე მათია. და საკონსტიტუციო სასამართლოში რა ხდება აგერ შეიძლება ოღონდ რა რჩება თორე გეტყოდი ბიჭო მინისტრები თქვენი დანიშნული რომელი მითხარ სულ ყველა მინისტრი ფორუმ ხოლმე კიდე არა გას მასხო ერთი კანტორა იყო ნაბრივია ხო გეტყოდი შენაკა საკუთა მინისტრი ყავდა თავდას მის ყავდათ ი დაზერვა კონდაზერვა ჯანდაბა ოქროვა ყველა ხო ყავდათ ებე და ბლოკირებას გაუკეთებდი პარლამენტს და დავშრიდი პარლამენტს სამ თვეში არჩევნები მე ის ზამი თუ თქვენ იქნებოდით თავრობაში ეს ფერან ვერ გახლებდათ. აი ისე 20%-ამდე ჩამოვიდოდა თუ 15%-ამდე. ძალიან საინტერესო მოსაზრება თქვი, მე არ მიფიქრია. აა რაღაც მაღაზ ყვებოდი, აგა გამოაცხადეთ დაშლამეთკი თვით დაშლამეთ. ხო. იმ კანონების მოვნები აღმოჩნდა, თქვენ რას თავს მოგვახვია მიშა. ამ პარლამენტში. კი, კი, დღემდე იმ კანონები ცხოვრობს. და დაიღუპა ამიტომ ქვეყანა, აღა პიროვნება. მოხრებელი გზირი გახსოვს? დაგვიტოვა კუდი იმისთან. დაგვიტოვა და დღესაც ამით ცხოვრობ. მოხრებელი გზირია რა. საშინელება მოახდინა კაცმა. რა ხნა იცი მაგან, როგორც კი მოვიდა. იგახსოვს 22-ში ხო შევარდა და ვლასია იყო. 23-ში ფოთის მერი გამოაგდეს იმიდან. სამეგრელოს გუბერნატორი გამოაგდეს. ყველა გამგებლები გარეთ გამოყარეს, იცი? ესეა. ხო, მაგრამ მასავით თუ მოიქცევი, საბოლოოდ იქ მიხვალ, სადაც ის მივიდა. მაინც იქეთ მივი. აჰა, ეხლა ქართული ოცნება მაინც მივიდა. ხო, მაგრამ შენ არ უნდა შეუწყო მაგას ხელი რა. ჩვენ არაზრუს არ ვარ, ფორუმი იქით არ მივაროს რა. და ამას ხელს ვერ შევჭამ. აგებ ვარ, დეპოში ვარ, შემურ ეს დეპოში ვარ. ხო, გამოვალთ მაგ დეპოთა ნაუცილებად რა. ეს ქვეყანა გადარჩება დათო, შენ ციცი და მე ციცი და გადარჩება. რა შენი როლი როგორი იქნება ამ გადარჩენაში, თორე გესმის ხო ადამიანები ვარ ჩვენ და გინდა რაღაცა კვალი და ქვეყანას რახან უფალმა მოქცა შესაძლებლობა არ არის სუბიექტური ვარ რა და გეტყვი შეგეძლოთ პოლიტიკური შეფასება უმრავლესობას აი უბრალო უმრავლესობას მიგეცათ რომ ეს იყო კანონს მიღვა და კონსტიტუციის მიღვა პოლიტიკური შეფასება ეს პარტია არის შეიძლება და მაგრამ ამას სურვილი ჭირდებოდა იგივე უმრავლესობის როგორც მინიმუმ
ხო? აღლა დგანა და დესტაბილიზაციის ხო. კრიტიკო, მე ისედაც ვაკრიტიკებდი, იქ არ ვიყავი პარლამენტში და აიცი რა არის, აღლა დგანა და გვაცოდებენ თავს ესენი დესტა. გაგიგეთებ დესტაბილიზაციას 4 წელი გაბოლებს რესურსი რო ეყოთ, მაგრამ ნუ შეიძლება იქნება. გამოდიან მინისტრები და ისახერო გვიწყობენ. ჯალაგ მე კანონის შეხელში არის და უკანონობას ვიჩაიდებს, დაიკიდე ფეხებზე გასწოლაფერი და ისკე. მაგაში გეთანხმები რა. ის ისე არის, აი ხა დესტაბილიზაცია ტვინიც აიღეს. და იცი, აღარ ჯერა ხალხს უკვე ამ სიტყვებისაც. ჩანს, მათა ჩანს, მეც ვიცი რომ რაღაცებს იმას ჯიჟენიობენ ესე თქვა თქო, იცი რა, კანონი გაიყენონ რა. დათო იმაზე მეც ვერ დვიჟენიობენ როგორც ჩვენ თქვი. ვიდრე 12-ში 2012-ში დვიჟენიობდნენ. ამიტომ მაშინ არ ეყოთ რესურსი, არც ახლა არ ეყოთ. რა თუნდა ლაპარაკობენ, მაშინ რაღაცა ლაპარაკობენ. გამოდის ყველა ვისაც არ ეზარება და დესტაბილიზაციის ფრთელობა. არა, გენაცვალე, ეს არის პირდაპირი წინასაარჩევნო კამპანია. ხელისუფლებას ახლა აწყობს რომ წარმოაჩინოს. დიახ, რა თქმა უნდა. ეს არის მედლის ორი მხარე ამ წუთში, იმიტომ რომ უერთმანეთოდ ვერ გაძლებენ, იმათმა უნდა აჩვენონ რო 2% აქვს მარტო სხვაობა ოცნებასთან და აბა ვისაც არ მოგწონთ იქნება ჩვენ მოგვაგებინოთ. ესენი იძახიან რომ ესენი არიან მარტო ჩვენი მოწინააღმდეგეები და თუ მოახერხებს. რა არის რომ ამას ამბობ? ეს არის შავთეთრი და საქართველოსში როდის ჩატარდა ჭრელი არჩევნები? ისე ზოგადად სულ ორი ძალაში 92-ში, მარტო 92-ში გაიხსენე ყველა პარტია რომ მოხდა და ქუჩაში არავინ არ დარჩა, გახსოვს მიტინგი არ დარჩა. ეს რო საფრთხალი მაგიდა და კომუნისტები გამარჯვდა. არა, ეგ 90-ში. ეგოთ იქა ჩავთეთრი იყო, ასე მოხდა. რაოდენობა თქვი. რაოდენობა ბევრი იყო, მაგრამ პარლამენტში მოხდა ორი ზალა. ორი ზალა მოხდა, ხო იქ? ხათო, პოლიტიკურ კლასს ვერ მოსწრებ. ეს კარგია თუ ცუდი, არ ვიცი, მაგრამ ვერ მოსწრებ. პოლიტიკურ კლასს როცა არ უშვებ პარლამენტში, ის მიდის ქუჩაში. ასე მოხდა, მე რამდენად მოხდა ეს. მე მინდა რომ დღეს მონაწილეებმა გაითვალისწინონ ეს არ ამბავი. შავთეთრი არჩევნები ყველივე დამაცხება. ამას რომ ამბობ, ესე იგი ფაქტურად ეუნები რომ ბერს ნუ გააყალბებ, ესე იგი აღიარება გააყალბებ. სად არის მაგის მექანიზმები ვიღაც აქვს? გარანტიებს აღარ აძლევენ, ვერავის აღარ აძლევენ გარანტიებს. მექანიზმები არის, მაგრამ ხო იჭკვასელი რატო გამოიყვანეს გურიიდან? არ ვიცი. ვერ იმარჯვებდა, ეგა დაავთვალეს რაღაცა და ეხლა ვინც ისქნეს იმარჯვებს. აი, ძანო, ძნა ორი ფონია ჩემორე. საინტერესო პერიოდია და თო მინდა რომ სწრაფად დამთავრდეს, იმიტომ რომ საინტერესო პერიოდი შოუა და დადგმული, მაგრამ ამ შოუს ყურება მომაბეზრებელია მართალი გითხრა, საზოგადოებისთვის, ჩემთვისაც პირადად და დაწუნებული ვარო შენთვისაც. გაცილებით საინტერესო თემები არსებობს ტელევიზიისთვისაც, პოლიტიკოსებისთვისაც და საზოგადოებისთვის. ხო და ბოლო თემდე რომ მოიტანეთ, ალო ცილო, ყველა თქვენი და ეხლა დრო არჩევა. ვიყოლა კაცო. სულ ყველა კაცო. იქით ყია ყველა პარტიას უყურებ ჩვენ. რა 200-მდე კაცია გამოსაყვან თბილისის მაშორიტარებიდან. სად არის ამდენი დრო? აი ეს ფუტი არ გამოიყენა. დათო არ გამო არა, არა, სორი, იცი, ადა შავა სხვა. აი, აი ამ იმიტი პათოსთი ვიყავი განწყობილი და ხო და აი შენი კონკურენტი მეგონა რომ მოიწვია და მოიწვია აგერ მეორე მარინა გიორგი სასული ფერაზე დილო გოგოაზე დემოკრატები და დაუთფოთ მას ეს ერეზო მათა მეხარეა, ჩვენ ვაპირებთ რაღაცა დიდი კაიმისი, რა ქვია, ფეირვერკების დონეზე აღნიშვა სხვადასხვა. ვეცდები აქ მაინც რა რამდენიმე პარტია, მე ხა ეს რაღაც არ მომწონს, რაც ხმა დაიწყეს და ას შოუს ელემენტი უფროა ვიდრე რეალური გაცნობა მოსახლეობისთვის. არაპარტე. აი აქ ის თამაშები რო ქონდა ჩვენ ახალგაზრდა მუშაობდა მაგ მექანიზმში. მისი მოდელი იყო. სხვა ჯერ თქვენი ბიჭიკი გაგექცათ იქეთან და ქეა. არა, კი, მაგრამ მარტო ის რა გაკეთებდა ამას. ფაქტურად შენი არის და რას ვიძახი? აი ესეთი გვინდა რომ ავაწყოთ აქ რა. რეალურად იცი ორი პარტია იქნება თუ სამი? გუნდი გამოვიდე და გუნდმა თქვას რომ ჩვენი პროგრამა შენსაჯობია. ვეცდებით გავაკეთო და აუცილებლად მოგიწევ რეზო. დიდი მადლობა რომ ვესწორე. ფორუმიდან მზადდებოდა საბურთალოს მაჟორიტარობის მეხუთე ოლქიდან ბატონი რეზო შავიშვილი და გველოდეთ 2 წუთში მარინა გიორგისასური ფერაზე გვეყოლებო ფაქტურ ერთ-ერთი ხო აი იმისი არისო ჭეჭირასი და დინო გოგოაძე ძალიან საინტერესო და პრინციპული მოსაუბრეც იყო და შემძახებელი ზიმ პარლამენტში და მე ვფიქრობ რომ ამ პარლამენტში